დღეს პერსონას განსაკუთრებული სტუმარი ყავს და სულ ამ ადამიანთან დაკავშირებით მახსენდება ერთი სიტყვა არტისტი. დღეს სცენაზე მდგომ ადამიანებს ორი სიტყვით მოიხსენიებთ ხოლმე: მსახიობი და არტისტი. ეი, რამდენიმე ადამიანს უხდება დღეს არტისტი და ერთ-ერთი განსაკუთრებული უკომპრომისო პროფესიაში სწორედ ლაურა რეხვიაშვილი გახლავთ, რომელიც მობრძანდა ჩვენთან. სალამი ხალბატონო ლაურა. გამარჯობა ნიკა. ჩემთვის ძვირფასო ლაურა, როგორ ხარ? დიდი მადლობა, დიდი მადლობა. მივესალმები შენს მაყურებელს, ამ გადაცემის მაყურებელს და კონკრეტულად ამ შემთხვევაში იმათ, ვინც დღეს ჩვენ ვიყურებს. მადლობა იმისთვის, რომ ასეთი დამოკიდებულება და ასეთი შინაარსის წარდგენა გააკეთე ჩემი. მადლობა და მადლობა კიდევ იმისთვის, რომ დიდი ხანი არ შევხოდრივართ ერთმანეთს და იმ ჩემ საქმეში რა კითხვების დაგიგრო და დაინტერესდი, მე გიპასუხო და სიამოვნებით ვარ ამისთვის მზად. მე სულ ფიქრობ ხოლმე, რომ აი ხო ამბობენ ჩვენ პროფესიაში, რომ პატრონი თუ არ ყავს და ვიღაცამ თუ არ გიშველა და როლი თუ არ ჩაგიწყო, არაფერი არ გამოწე. ლაურა არის იმის საუკეთესო მაგალითი, რომ სოფლიდან ჩამოვიდა ერთი გოგო, რომელმაც არც იცოდა სად იყო თეატრალური ინსტიტუტი და დაიმკვიდრა ისეთი მნიშვნელოვანი ადგილი, რომ მის გარეშე წარმოუდგენელია თუმანიშვილის თეატრის ბიოგრაფია, ძალიან მნიშვნელოვანი სპექტაკლი კლები ითამაშა, ასევე კინოროლები ხო? რთულია ამ გზის გაყალვა უპატრონო. ჯერ მინდა პატარა შესავალი გავაკეთო ისევ იმ თემასთან დაკავშირებით, რისთვისაც მე აქ მოვედ და აკითხარი უარი, იმიტომ რომ იცი შენ, ნუ არ დადიხარ ხოლმე კაცო. ხო, არ მიყვარს ხშირად ტელეეკრანზე ყოფნა და არც პრესასთან მაინცამაინც დიდი ურთიერთობები და ხშირი არ მაქვს. როცა სხვა გადაცემაში უკითხიათ და იციან რომ მეს არ მიყვარს, ძალიან უბრალოდ და მარტივად გამიცია პასუხი. არ ვიცი, არ მიყვარს, მაგრამ შენ უნდა გითხრა. ჩემს კარგ მცოდნეს და პროფესიის კარგ მცოდნეს და კარგ თეატრ მცოდნეს პასუხი ვიცი. რატო წარგი ყვარს? ხო, და გეტყვი. აი აქ შემიძლია ამაზე პასუხის გაცება. კინოსტუდიის წინ, ანუ თეატრი მაშინ ორი სეზონის გახსნილია, სახელოსნო ერქვა მაშინ, იცი შენ, კინომსახიობის თეატრ თუმანიშვილის სახელობის გახლავს ეხლა. ხო და დგევარ, ორი სეზონია გავლილი და ძალიან აქტიურად, აი ძალიან აქტიურად ველაპარაკები ვიღაცას, რაღაცას ყვები აქტიურად, ხო და ჩაიარა მიშა თუმანიშვილი. იმ გზით ჩაიარა, საიდანაც დავდივართ არტისტები და რეჟისორები. და არ მომესალმა, არ შემამჩნია და მივხვდი, რომ რაღაცა შეასახმევა რაში. შევედი და მოვახერხე ის, რომ ვაგრძნობიო, რომ რაღაცა ნაწყენი ვარ, რატომ არ შემამჩნია? რატომ არ მომესალმა? ლაოს გარეშე არ შეიძლებოდა ლაო. უნდა ეთქვა და არ მითხრა. და მე ნუ რომ მიხვდა იმას, რომ მე მივხვდი, რომ ვარ რაღაცა, ხო, რაღაცა მოხდა და ნაწყენი ვარ, მითხრა: კიო, გაბრაზებული ვარ. რა დავაშავე ბატონო მიშა, თქო. ნახე რას მეუბნება. არ შეიძლება იდგეს სახალხოთ და ასე ხელებს, ფეხებს ხმარობდე და აყურებიებდე მაყურებელს, ანუ ის გამლელი და გამომლელი მაყურებელია, რომლისთვისაც შენ უნდა იყო იდუმალი და მხოლოდ სცენაზე, უნდა ენატრებოდეს შენი ნახვა მაყურებელს და ეკრანზე. მაშინ რასაკვირველია, მეს არ მესმოდა და ამევსო თვალები ცრემლით, იმიტომ ვერ გავიგე. ეხა მესმის ნიკა, რასაკვირველია, მესმის და სწორია, მაგრამ ამ ცოდნას ეხლა რაზედაც ვაპარაკობ, რომ სწორია, დღევანდელ ყოფასთან არავითარი კავშირი არ აქვს. თუმცა ვიცი, რატო დაზდევენ ჰოლივუდის მსახიობებს პაპარაცები მთელს ევროპაში, საფრანგეთის ნებისმიერ ქვეყანაში, იმიტომ რომ იმათაც იციან, რომ ეს საჭიროა და ასე უნდა ცხოვრობდეს ამ წესით მსახიობ. სრულიად უცოდინარ ადამიანმა ქალაქის, ერთადერთი ვიცი რუსთაველის გამზირი და რუსთაველის გამზირზე არის თეატრალური ინსტიტუტი. გამოვიპარე ადამიანო საბუთებით და შევედი იმ თეატრალურ ინსტიტუტის ღია კარებში, იმიტომ რომ ძალიან გაწვიმდა და მე ვარ გამოწყობილი გამოცდის ჩასაბარებლად, რას ქვია. თავისია პარე. კი, მოვტრიალდი ნიკა, ესე და გამაფურცლებით სავსეა მთელი ამ ოთახის კედლები. ჩაჭრილები, მოხვედრილები. ანუ შენ დააგვიანე. დავაგვიანე კი არა, აზრზე არა ვარ, რომ გამოცდა ბარდება განსხვავებული წესით აკადემიაში, თეატრალურ ინსტიტუტში და
კონსერვატორიაში. Და მე აგვისტოსთვის ისე როგორც წესი არა, ეს ამდენი ვიცი. Და დამთავრებულა ყველაფერი. Და რომ დგევარ და მივჩერები ვარ აი ამ კედელს. ჩაიარა ცხონებულმა დიმიტრი ალექსიძემ და შემამჩნია. ხო, მაშინაც ამხელა ვიყავი, ოღონდ ჯოხი. ხელი და მოვიდა და ასე ხელზე, აი ასე ქალიშვილო მითხრა, აქ რას აკეთებთო? თეატრალურ ინსტიტუტში მინდა ჩაბარება თქო და ჩამკიდა ხელი და მივყავარ. ასე ბეკეკასავით მივყავ. შემიყვანეს ვიღაც ადამიანთან, მამაკაცთან, რომელიც ზის და კისერი არ აქვს. ბატონი რევი შაფთოშვილი იყო ასეთი. და იმ გააკეთა რეაქცია ჩემზე. მაგრამ ისეთი რა, გაუკვირდა და მითხრა დაბძანდითო. წავიდა ეს დიმიტრი ალექსიძე ცხონებული და შეუტანია კათედრაზე, სადაც ნუ შებულებაში გასასვლელ ფულებს ელოდებიან პედაგოგები, რომ აი ასეთი შემთხვევაა. და დაინტერესდა რა საკურველია მაესტრო მიშა. მიშასთვის ეს იყო რაღაცა მოვლენა. ეგზოტიკა, ხო, რა სხვება ეს კაცი. Სადარი უკითხე და წამოდიოდი ისიც ასე წამოუყვანი ამ ოთახში და რო შემოვიდა თუმანიშვილი, მე ფეხზე წამოვდექი. ვაი, ესე გააკეთა დაჯექიო. გაბრუნდა ეს კაცი, შესულა ნიკა, მე ვგებულობ ამას, იმიტომ რომ წვრილად მომიყვა თვითონ. ამ ქალიშვილს თავისი გარეგნობის ტოლფარდი ნიჭიერება თუ აღმოაჩნდა, მე ვარღვევ მიღების ყველა წეს და ვაჯენ ჩემთან ჯგუფში ამ ადამიანსო და მომიწყო გამოცდა. ეხლა ხო ილაპარაკე რომ თქვი და გააგები მაყურებელს რომ შენთვის და ანუ ვარ არტისტკა, ხო? აი ეს ადამიანები რომ დამიჯინო ეხლა, იმას ვერ გავაკეთებ, რაც მაშინ დამავალეს და როგორც გავაკეთე. მომერიდებოდა რაღაცა, ნუ არ ვიცი რაღაცა. მაშინ თამამი, მაშინ თამამი აბსოლუტურად სიყვარულში, ფერებაში, ულამაზეს ბუნებაში, ქუჩაზე, მეგობრებში, ოჯახებში გაზრდილი სიყვარულში დამხჭვალი ბავშვი ვარ, განსაკუთრებით მამისგან. Ну, мамаზე ჭკუა მეკეთებოდა, ხო და აი ასე მოკლედ ეს ლაღი ადამიანი შევედი და დამავალეს. ურთულესი რაღაცა დამავალეს, მაგრამ ძალიან ასე ეძახდნენ წვერებიანი, ანუ ბევრჯერ გამოცდილი ეწუდი. აი მეუბნებიან ცენტრში ზის მიხელ თუმანიშვილი, დამავიწყდა გამომრჩა და უკაცრავად ეს ადამიანი ტელევიზორი რომ მოიტანა მამამ ანტიგონეს რეპეტიციებისთვის, შევხვდი იმ პატარა კამერაში ეკრანზე. რო დაინახე მიშა თუმანიშვილი ტელევიზორში. ის ვიცანი, ხო? ის ვიცანი ანტიგონეს რეპეტიციები აქვს ადამიანს და ეს ადამიანი რო შემოვიდა და ეგეთი შეფასება გააკეთა, ვიცანი. ხო და ვარ ბედნიერი, იმიტომ რომ ლაღი, იმიტომ რომ ვიცი ახლა სადამ ის დანამატ საქმე. ხო. და დამაჯინა და დამაჯინა. რატო გააკეთე? მე ვეკითხები როცა უკვე შემიძლია რომ უთხრა, იმიტომ რომ მეც ხომ კლავს ინტერესი, აი რა ვარ მე, რა ვინ, რატომ გააკეთე? მე შენისთანა მასალა არ შემომსვლია გამოცდაზეო. ასეთი მასალა არ მინახავს. მასალა ვიყავი ხო? და დაიწყო ამ მასალის დამუშავება. და დაიწყო ამ მასალის დამუშავება. ერთხელ იცი, სულ მახსოვს ეს შენი თქვენ ფრაზა, როცა ძალიან გაგვიჭირდაო და თავის გადასარჩენად სოფელში წავედიო და არც თეატრი იყო და არც კინო, წიწილებს რო ვაჭმევდიო თუ თონეში პურს ვაცხობდიო, მეგონა რომ კინო კამერა იყო და ხან სესილია ვიყავიო, ხან ვერიკო ვიყავიო. აბსოლუტურად სწორად დაგიმახსენე, რომ მართლა ესე იყო რა. ამან გამიადვილა სხვათაშორის ის ფიზიკური შრომა, რომელიც სოფელში არის ხშირად აუტანელი, იმიტომ რომ თუ არ გააკეთებ არ გეკნება. მე მაშინ ვუვლი 4 ძროხას კახეთში. აწყობ პურს და ყიდით, ვაცხობ პურს და ვყიდით კახეთში. აი ეს პურის ცხობა და ეს კახეთი გამოიგონა დათო ნაცვლეშულმა ჩემმა მეუღლემ და სწორად იმიტომ რომ გადავრჩით და ის უბედურება რაც ქალაქში ტრიალებდა და მთელ საქართველოში ჩვენ არ გაგვიგია. არ შეგხვდებია, მაგრამ ძალიან დიდი ფიზიკური შრომის ხარჯზე. ის იჯდა რაღაცა
ის შეიძინა სამხედრო პური საცხობი ღუმელი და ის იმ ღუმელს უვლიდა და მე არტისტის გამომცხარი პური ხო და მე ვაცხობდი და მე ჩემი პატარა მათე რომელსაც უხაროდა ეს გამომცხარი პურის გადაადგილება ტრანსპორტით რაღაცა ერაზი თუ რაღაცა ერქვა იმ მანქანას წინ დედა ჩემისის უგვერდზე მათეუსის დათო საჭესთან პური მიაქვთ რო ნახა რომ უნდა გააყიდოს 4 წლის არის და იქ რაღაცა ბაზარს მოაჭირი აქ რკინის და შემოჯდებოდა და დედას პური არტისტის პური ზოგ ჭირდებოდა და ზოგი ცოტით ღიდულობდა ხო ამას წინათ გადიოდა ფილმი ზოგი ჭირი მარგებელია რომელშიც შენ თამაშობ თავარ როლს და მე ხელახლა ვუყურე ამ ფილმს და მივხვდი როგორი საოცარი სახეა გაკეთებული. თავისი სრულიად გამორჩეული მეტყველების მანერით, თავისი ამქალის შინაარსით და ძალით, რაღაც აი შენი ოთარაანთქრევი გაკეთებული, რომელიც არაფრით არ გავს ვერი კვანჯაფარიძის ოთარაანთქრევას, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი. ხო. და კიდევ ერთხელ მივხვდი, რომ რა არაჩვეულებრივი კინო არტისტი არ გამოიყენა ბოლომდე კინომ. და სულ როდესაც ამბობენ, რომ სიყვარული ყველას უნდა, მე ცოტა გული მომდის, რომ აი მას წინს არა, არ მწყინს, არა, რატომ მწყინს? იმიტომ რომ მანდედან დაიწყო ჩემი, ასე ვთქვათ, ფეხის ადგმა, მაყურებლის შეყვარება, გაცნობა და ასე შემდეგ. არა, რატომ მწყინს და შეიყვარა ხალხმა იტა ტაქსიეს ეს რაღაცა ფილმი და ბევრად უფრო სერიოზულია ეს, რადგანაც ახლა შევლაპარაკო. ეს არის მთიულური კილოკავი, რომელიც სივრცეში, ჩვენ სახელოვნებო სივრცეში, თეატრში. არ გაშღერებულა. არა. და რასაოცარია და მე ეს ზედმიწევნით კარგად ავკრიფე და გამოვიყენე აბარა ნაწარმოები ესეთია იმ კუთხის ნაწარმოებია და იმ კუთხის კილოკავზე იყო ლაპარაკი საჭირო და უკვირდა ყველას. ეხა მეც მიკვირს რომ პარტნიორი არ მელაპარაკება ესე და მე ჩემსაც რაც ვისწავლე და რაც არის როგორც უნდა თქვა იქაურად, იქაურულად ასე მეტყველებდი, იმიტომ რომ ძალიან ორგანიული გახდა ჩემთვის ფოლცი ფორში ვიღებდით ფასანაურის თავზე და სამი ღამე მიწურში მეძინა რომ არ შემეშალოს რამე თქო და ველაპარაკებოდი ქალბატონებს. არ აღმათ უკნა გასწრებ ჩაოჭკო და იმად ბედავე ეს წარავგონა საუბარს. მოშორდი აქაურობას რომ ჩემი ბერვა ის სიცოცხლემ არ ვირას ვიზამ. რა მოგივიდა ხოლმე მე შენთვის საწენი არ ამიტყომ რა. გაშორდი აქაურობას. მოვა დრო და ამას აუცილებლად გაესმება ხაზი, რომ ეს არის ჩემგან დატოვებული, აი ეს კილოკავი კუთხის. შენზე რო ფიქრობ ძალიან ტრადიციული და თან ძალიან თანამედროვე, თან ძალიან ქართული და უცბად არა ქართული. შენს არაჩვეულებრივ სტატუსზე რო ფიქრე ეს როდინდელია თქო, შენ მითხარი მაშინდელი როცა არავის არ არის ესა. ეს როცა არავის, ეს როცა არავის არ ქონდა მაშინდელია, როგორ შეიძლება? ეს არის ლოტოსის ყვავილი, რომელიც არ კვდება. და იცი რას გეტყვი, გინდა გაგიმხილო. კიდევ მინდა. კაგეთ. ჩემმა მაყურებელმა იცის რომ მოჭრილი ყვავილი არ მიყვარს. ამასინათ მოიტანა ერთმა უცხოეთში მაცხოვრებელმა მამაკაცმა ყვავილები, რომელიც ვერ დავძარი, ვერ ამოვიტანე იქიდან. რა ქვია, სცენაზე მაწვდის და მომეხმარნენ რომ ამეღო. გაუგია იმ ადამიანსაც რომ არ მიყვარს და არ ჩათვალა პატივისცემაში, არ ჩამეთვალაო რა და ეხლა მატყობინებს რომ შემდეგ სპექტაკლზე დიდი ქოთანია მომზადებული. იმას მომიტანა. ქოთანი, არ შემოსულა სცენაზე ქოთანი. გასაგები იქნება ყველაზე. გამართლდება ეს. აა გამართლდება აუცილებლად ესეც ხო. სპექტაკლს რო უყურე. დიახ. და შენი კოლეგებით განან ქალები კაცები, აი რამდენჯერ გაკრას ხოლმე ეს როლი რომ ათამაშა? არასოდეს. არა, არასოდეს. არა ხო? არასოდეს და გეტყვი რატო? არ გამჩენი არავითარი სურვილი, არ გამჩენი არავითარი ბრაზი, რომ რატომ მე არა? იმიტომ რომ მე ის, რაც ვისწავლე, რაცაც შეჩვეული ვიყავი, რასაც ყიდულობდა მთელი ცივილიზებული სამყარო. თუ ეს არ არის, მაშინ არ მენანება, ამას ვუცდი ოღონდ ვისგან არ ვიცი. სიყვარული ეხმარება არტისტს. რაზე ალაპარაკე ოჯახის, მეუღლის, მამაკაცის. რა თქმა უნდა, ეხა ჩემი მეუღლე რეჟისორი რო არ იყოს
და იყოს თქვა სტომატოლოგი არა საოცრად გაუჭირდებოდა ალბათ არ შედგებოდა ჩვენი ოჯახური დილია და ცხოვრება ალბათ არა იმიტომ რომ მე არა ვარ ადვილი და არც ის მაგრამ საქმე ისე კარგად ვიცით რა არის ეს საქმე რომ ეს გვაკავშირებს ეს გვაცოცხლებს და ეს დიდილი არსებობს არც თება დამოკიდებულება ანუ პატივისცემა ანუ ის რომ იცი ვინ არის მე ხა ისე კარგად ვიცი ისი ფასი საკვირველია მინდა გავაჟღერო რომ მიშა თუმანიშვილის მერე და აი გენიალური კინორეჟისორების მერე ვინც აღარ არიან დათო ცნაირი ნიჭიერი კაცი მე არ შეხოდრია მაგრამ ამასაც არ ქონია მნიშვნელობა ეს მარტო მაგაზე არ მინდა ვთქვა ჩემზედაც და ყველაზე თუ რეალიზაცია არ მოხდა შენი მონაცემის ხო ის რაც შენი ჩასკვნიდან ჩაისახა და მოგეცა რამდენიც გინდა მოგეცეს მნიშვნელობა არ აქვს შენი ნიჭი შენს ცხოვრებას უნდა გაჰყვეს ასე უნდა გაიწელოს ბოლომდე რომ ამოწურო რაც გაქვს და თუ ეს არ ხდება მაშინ სულო გისვენ მქონია რომ აი გიჟი დაფეთებული დედა ხარ ესეა კი ივარ გამიჩდა ნაინანატრი ეს ერთი ცალი მათე და მიწერია ფეისბუქში და არც ამის თქვის არ მცხვენია წარმოგიდგენია როგორიც ჩავიფიქრე როგორც ვინატრე რომ ბიჭი თუ იქნება ასეთი უნდა იყოს თუ დიახარი ისეთი როგორიც კი აი მე რომ მინდოდა და ჩავიფიქრე ისეთია ხენ მეგობრები ვართ მე მაინტერესებს მისი თაობა გონია რომ შენი თავისუფლების აღქმის მქონე ქალს ამ თაობაში ცხოვრება უფრო დაინტერესებს ამ თაობაში და ძალიან კარგი ურთიერთობა მაქვს ჯენზებთან ძალიან მაგარი აი ესეთი რომ ვენატრები ხოლმე ადამიანებს და მენატრებიან და მაქვს ესეთი აი ახლა როგორც ჩვენ ვურთიერთობ და ესეთი ურთიერთობა ინტერ ძალიან კარგები არიან ჩემი შვილი მეც მჯობია მამამისე მჯობია და ვინც ყავდა იქით ყველას ჯობია ასე არიან ესედიც აბა მე ვცხოვრობ ამითი და ეს არის ყველა გენიოსმა დედამიწაზე არსებულმა ადამიანმა გენიოსად მოვლენილმა მოაზროვნებ სამყაროს დაუტოვა ციტატები რომელსაც ადამიანი იყენებს და სადამდეც იქნება კაცობრიობა გამოიყენებს და ერთი მიშა თუმანიშვილია რომელმაც რა ციტატა ასეთი დატოვა ჩემთვის გამოსადეგი ფორმულა ჩემი პროფესიისთვის არის ეს ნახე შეგრძნებები ბადებს აზრს აზრი ბადებს სურვილებს სურვილები ქცევებს ქცევები ჩვევებს ჩვევები ხასიათს ხასიათი ადამიანს და მის ბედს დამთავრებს რა საინტერესოა და მე გეკითხები ხომ არის საინტერესო ძალიან. აი, ეს არის პროფესია. ოღონდ მიშამეს Facebook სტატუსი ვითკიერდა წერა ერთ წამში მთელი ცხოვრება ამის კვლევას მიუძღვნა, რომ ეს თანმიმდევრობა განესას. ყველაფერი, მისი შემოქმედება, მისი ყველა ნამუშევარი, მისი ყველა წიგნი და გაკეთებული და გასაკეთებელიც რაც დარჩა და არ დაუკეთებია, აი ეს არის იმისი, ასე ვთქვათ, ფორმულა რა, როგორ მე მინდა რომ კიდე ბევრი გიჟობა გისურვო ქართულ თეატრშიც და ქართულ კინოში. ძალიან დიდი მაყურებელს ძალიან უყვარს, როცა შენ გამოდიხარ. კი ვიცი. წარმატებას გისურვებ და ჯანმრთელობას. დიდი მადლობა. არ ვიცი რაც კითხე იმაზე გიპასუხეთ. ახლა ჩვენ საუბარს ორი გადაცემა კიდე ჭირდება და 10. არ ეყოფა. ძალიან დიდი მადლობა და წარმატებები შენს მიყვარხარ. მადლობა, მეც მიყვარხარ.